მე ვარ სოფო მაჭავარიანი, სამართლის დოქტორი საპოპულაციო სამართლის მიმართულებით და სამართლის აკადემიაში შემოგთავაზებთ პრაქტიკულ კურსს, რომელიც შეეხება საკორპორაციო სამართლის პრაქტიკულ ასპექტებს. მოქალაქეებსა და ადვოკატებს ყოველდღიურ საკორპორაციო ურთიერთობიდან გამომდინარე თემებში ხვდებათ ისეთი სახის წინაღობები, რომლებიც წინასწარ კანონიდან არ გამომდინარეობს, არც წინასწარ განჭვრეტადი არ არის, თუმცა სხვადასხვა სტრუქტურის შიდა პრაქტიკას წარმოადგენს. ასევე არსებობს უამრავი სახის სამართლებრივი ურთიერთობა, რომელიც წინასწარ ერთი შეხედვით მხარეებს მიაჩნიათ, რომ სწორად არის გაწერილი, არის მათი უფლებები რეალიზებული, თუმცა აღსრულების ეტაპზე ქმნის იმგვარი სახის არსებით პრობლემებს, რომლებიც აბსოლუტურად დაუსვალს ხდის მათი ინტერესების დაცვას. ხსენებული თემები, როგორც წესი, არც სასამართლოს პრაქტიკაში მოიძიება, რადგან ისინი არ არის ხშირად დავის საგანი და მათზე წინასწარ რაიმე მოსაზრების მოსმენა სასამართლოს მხრიდანაც შეუძლებელია. ტრენინგის ფარგლებში ჩვენს მიერ მოწოდებული საკითხები სწორედ ზემოხსენებულ საკითხებზე პრაქტიკული გამოცდილების გაზიარებას შეეხება და ადვოკატებს მისცემს შესაძლებლობას, რათა მათ ყველაზე ეფექტური გზით შეძლონ მათი კლიენტების ინტერესების დაცვა.